Madloba, baton temor, tu cani droistuis, certelis, pirolis, tu mari, ravit, tu cani. Da, droiho, ce mistum robis, ucot, tu cani. Tan, ce un interviu mi-a David Spom, Eurocavșiris, candidati, cuehanis statusit, picrob amtlista, albat, sa cartulus uahlese istorie, tu certelis, olazem, nișnolovani, care e iho. Stai, tu sa cartulus uahlese. Tot cumeti de gemberi, roce, Eurocomisia, guitra, rom, sa cartulus, Eurocavșiris, Eurobis candidati. Ragrdznoba იყო ეს თქვენთვის, როგორც ბიზნესმენისთვის, როგორც მოქალაქისთვის, როცა ეს წინადადება დაიკითხეთ თუ მოისმინეთ. Თვითონ საუბრები არსებობდა ხომ ამანდე წინაპირობა კანდიდატის სტატუსის გარშემო და ბევრი აზრი არსებობდა ზოგი ამბობდა რომ არ არის აუცილებელი, ზოგი ამბობდა აუცილებელი და იმის გამო რომ და ჩვენც ესე რაღაც მე პირადად ესე უყურებდი განცდები მაღალ დონეზე მქონდა, მაგრამ ბოლო გამოცხადება რო იყო, ეს იყო ისეთი როგორი მომენტია, რომ ნუ აღთვალება რაღაცნაირი სხვა გზნობა დავემართა, რომელიც აღწერა ცოტა რთულია. სიამაყის პირველ რიგში, მომავლის იმედი, იმიტომ რომ რას ნიშნავს ხო სტატუსის, კანდიდატის სტატუსის მინიჭება. Procesul წარმოვიდგინე 27 ქვეყნის მთავრობის წამყვანიერებ სოფლიო არ ამ სოფლიოს ნახევარი ლიდერები შეიკრიბნენ და ჩვენს გარშემო მსჯელობენ. Უკვე ამხელა პროცესია, რომ პროცესი დაუბრუნდა, თქო ესე იოლი ხო არ არის, ჩვენს გარშემო მსჯელობენ. ეკუთვნის სტატუსი და სტატუსი რა არის, ხო ევროკავშირის წევრობა, წინაპირობა. Ამ მსჯელობის დროს რამდენი რაღაცა განი გაითვალისწინეს. Პირველ რიგში მე როგორც პირველ რიგში გაიმარჯვა იმ აზრმა, რომ საქართველოს თვითონ მოსახლეობა, რაც ევროკავშირის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ლიდერების, რომ მოსახლეობის უდიდესია რა გაპრო თითქმის 100% უნდა ევროკავშირში ყოფნა, ხო? Და ეს 27 ქვეყნის ლიდერი ფიქრობს და თქოს რომ გადაწყვეტილება მიიღეს, ხო, რა ყველა პროცესია და ხელი აწიეს. ეხლა შიგნით ეს ხდება, ის ხდება ალბათ სხვანაირად უყურებდა, მაგრამ ესო წარმოვიდგინე ეს სცენარი, როგორი მიდიოდა ეს პროცესი, როგორი მიდიოდა უშველებელი ძალიან დიდი სიამაყის ბრძოლა დაემართა იმის გამო, რომ ამხელა ქვეყნის ლიდერები ფიქრობენ ჩვენზე, ჩვენს მომავალზე და ფიქრობენ, რომ რა პროცესები დაუ წესოთ ამ ქვეყანას, რა აკლია თქვათ რომ წევრი გახდეს და რა ცვლილებები, რა რეფორმები უნდა გაატაროს, რომლის გატარებაც არ უნდა იყოს რთული. ჩვენთვის არ დაუსახავთ ისეთი რეფორმები, რომელიც არ შეუძლია ადამიანმა გაატაროს, მოსახლეობამ, მთავრობამ, პარლამენტმა, პოლიტიკოსებმა. ეს არ არის პროცესი, რომელიც არის თქვათ გადაულახავი. Ეს არის პროცესი, რომელიც ქვეყანას ჭირდება. თვითონ ქვეყანას ჭირდება, ჩვენ ჭირდება იმისაც, რომ იქ მოხვდეთ. Имат გამზადებული ქვეყანა კი არ ჭირდება, ჭირდება პროცესში მონაწილე ქვეყანა, რომელიც ამისთვის ცდილობს აი აქ მოხვდეს. Და ეს რეფორმები, რაც ჩამოგვიყალიბეს 9 პუნქტია, ხო? ეს არის ყველაზე მიზერული 9 პუნქტი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ამაზე ეხლა ძალიან ბევრ ჯელობენ, შეასრულებენ. ეს ისეთი 9 პუნქტია, რომელიც ყოველ მიზეს გარეშე უნდა შესრულდეს. იმიტომ რომ ამ 9 პუნქტის არსებობა ჩვენც კარგად ვიცით, ხო? შეიძლება მეტნაკლებად გაფიცრობიერებული არა ვაქ, იმიტომ რომ მიშოული ვართ, როგორ ცხოვრობთ ისე ცხოვრებას, მაგრამ ამ ლიდერებმა გვაჩვენეს, რომ აი ეს 9 პუნქტი, მეგობრებო, არის ის მიზერული თემები, რომლებიც არის აუცილებლად შესასრულებელი. რა არის, ხო, ძირითადად? ეს 9 პუნქტი არის ჩვენზე, ჩვენი განვითარებისთვის არის და არა ევროპის განვითარებისთვის. ეხლა ჩვენთვის არის. Молодინი როგორი გაქვთ? იმიტომ რომ Молодინი მაქვს შემდეგი, რომ ეს რეფორმები კი გჭირდება, მაგრამ თან მოითხოვს გამბედაობას, პოლიტიკურ ნებას, სითამამეს, ნაბიჯებს გადადგმულს ნამდვილი ევროპული დემოკრატიისკენ. მე კი ბატონო გეთანხმები, მაგრამ აი თვითონ კიდე წევანაც აღვნიშნე, რომ რა სიტყვებს ეს 9 პუნქტი ერთ-ერთი არის თქვა, რომ
სასამართლო უნდა იყოს სამართლიანი. Და რა შეჭდება ჩვენ, როგორ აღჭდება ვიღაც კარნახი, მაგრამ თქვენ თვითონ ჩვენო მოსახლეობა ხო ისრო სასამართლო, იმიტომ არსებობს უნდა იყოს სამართლიანი. Ეს აქსიომა ამას და ჩვენ ახლა უნდა დავამტკიცოთ, რომ ჩვენ ამის გამკეთებლები ვართ. Და თუ ჩვენ ეს გავაკეთეთ, ამაში ვინა ვართ? უსამართლო ქვეყანაში გინდა ცხოვრება? რას უსვამთ ხალხს? ეს კითხვა ალბათ ყველაზე მეტად ხელისუფლებას ეკუთვნის. რა თქმა უნდა, ჩვენ თუ ყავოფილები ვართ, აი ხშირად მე გამიგია, რომ ჩვენი სასამართლო არის ყველაზე სამართლიანი, ხო პოლიტიკოსები საუბრობენ. Ეს შენი შეფასებაა, პოლიტიკოსის შეფასებაა, ეს არ არის მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანია, რამდენად მართალი შეფასება ეს. Შენ თუ ეს თუ პოლიტიკური განცხადება იმისათვის, რომ შენ დამკვიდრდე როგორც პოლიტიკოსი და ეს მოგწონს, ეს მას არ ნიშნავს შემართალი ხარ. როდესაც შენ განაცხადს აკეთებ ევროკავშირში შესასრულად და ევროკავშირი გეუკიბოტონო, მობრძანდით, მენტალურად მზათა ხართ, არაჩვეული ქვეყანა გაქვთ, არაჩვეული ისტორია, მაგრამ ეს გაკლიათ, რომ სამართლიანი იყოს, იმიტომ რომ დაინახეს ის მომენტები გარედა, რომელიც უფრო კარგად ჩანს, რომ ეს რაღაც მომენტებში არის სამართლიანი გადაწყვეტილება არ არის ბევრ შემთხვევაში, რბილად რომ თქვა. Ამიტომ ეს ყავს მოქმედი სანქცირებული მოსამართლეები, რასაც წერტილი უნდა დაესწროს ამ კითხვას. ეხლა ის ის კითხვა ხშირად გამიგია, რომ აი დაგვიმტკიცო, რომ უსამართლო ვარ, თქვა, დაგვიმტკიცო. უყურებდა დაგვიმტკიცო, რომ ეს არ ჭირდება მას დამტკიცება. იმაკი არ უნდა დაგიმტკიცოს. ჩვენ როდესაც გვინდა, რომ რაღაცის წევრი გავხდეთ, ჩვენ როგორ უმტკიცებთ, თქვა, მაგალითად ნებისმიერ ჩვენს ოპონენტს, ჩვენს ისტორიას. ჩვენ ყურიძახით, ჩვენ მსჯელობაში, ლოგიკაში, ურთიერთობაში უმტკიცებთ, რომ მე SMS მიზე ეს არის სწორი. დიალოგში. როდესაც გეუბნება ეს არ არის სწორი, იმან კი არ უნდა დაგიმტკიცოს, შენ იმან გითხრა უკვე, ხა შენ დაუმტკიცე რა სწორია. რა თქმა უნდა. პირიქით უნდა მოხდეს, მაგრამ როდესაც გეუბნებია, რომ ბევრი მოსამართლე შენი სანქცირებულია, და შენ ეუბნები, რომ დამიმტკიცე, რომ ეს სანქცია, ეს რაღაც ბავშვური ის არის თამაში. პირიქით არის. უნდა ვეცადოთ სუსტი თავის მართლება. არ შეიძლება, რომ ჩვენ გვჭირდება იმ 9 პუნქტის შესრულება, რომ გადავდოთ შემდეგი ნაბიჯი. რომ უკვე მოგვცეს დიალოგის თემაში, რომ შევიდეთ ევროკავშირის სრულუფლებიან წევრობისათვის. ამისათვის ჩვენ კი არ უნდა უმტკიცოთ ჩვენ მართლებს, ჩვენ უნდა უმტკიცოთ. რამდენად გვაქვს იმის შანსი, რომ კი ძალიან ესე მთლათან მიმდევრულად არ გვივლია ბოლო ერთი წლის განმავლობაში გულისხმობ მართველი ძალის ქმედებებს, პოლიტიკურ განცხადებებს, მაგრამ სტატუსი გვაქვს, მთავრობაც დარწმუნდა, რომ ეს არის მოსახლეობის ხება. გარდავალია. ეს დავამტკიცეთ არაერთი საპროტესტო აქციით, შეიძლება ეს ერთგვარი ნიშანიც იყოს და მართველი ძალაც დაფიქრდეს იმაზე, რომ ეს ცხრა დათქმა და რეფორმები, რომელიც საცეს ცხრა დათქმა მოიაზრებს, უნდა გაატაროს. არა, უეჭველი გაატარებენ. სხვა გამოსავალს თვითონ ეს 27 ქვეყნის ლიდერებმა რო ეს მოგანიჭა, პატივი უნდა შედა ეს გადაწყვეტილება მიიღო და ისე უნდა გააკეთო, რომ პირნათელი იყო შენი კოლეგების მიმართ. პირნათელი უნდა იყო, ისინი პოლიტიკოსები არიან, შენი კოლეგები არიან. როდესაც 27 ქვეყანა გეუნება ეს 9 პუნქტი შესრულებელი და შენ გამოდიხარ და თქვათ საუბრობ, რომ ეს შესრულებული გვახან სწორი, ეს არ არის სწორი. ეს არ არის დიპლომატიური დიალოგი არ არის. იმედი ვიქონიო, რომ ეს არის დიპლომატიური დიალოგი და დიპლომატიური დიალოგი აბსოლუტურად განსხვავდება იმ ურთიერთობებისგან, როგორც ახლა ჩვენ გვესმის. ყველა პუნქტის გარშემო უნდა იყოს დასაბუთებული პროგრამები შედგენილი. და ამაში ჩვენ დიდი როლი უნდა ვითამაშოთ, იმიტომ რომ არ შეიძლება ეს 9 პუნქტი იყოს ჩვენთვის არის. რა თქმა უნდა. ამიტომ საზოგადოება კატეგორიული უნდა იყოს ნებისმიერი პარტიის წევრი, ნებისმიერი აზრის, ნებისმიერი მიმართულების საზოგადოება უნდა იყოს მართალი თავისი ქვეყნის წინაშე. ჩვენ უნდა იყოს ჩვენი ქვეყნის წინაშე მართალი და არა ვიღაც პოლიტიკური გუნდის წინაშე. ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას საკითხი 9 პუნქტის შესრულების. ეს ყოველ მიზეზ გარეშე უნდა შევასრულოთ. ყოველ მიზეზ გარეშე. რომ დაგჭირდეს, ვთქვათ, რომ დაგჭირდეს, ვთქვათ, მეგობრის რაღაცა ნეპოტიზმის გადალახვა, უეჭველი უნდა გადაიღო. ეს არის დისციპლინა.
ეს დისციპლინა შეესრულოს ყოველ მიზნის გარეშე. წინააღმდეგ შემთხვევაში საზოგადოება სრო უნდა ევროკავშირის წევრობა, ესე იგი მენტალურად და მენტალურად არ არის მზად ამისათვის. შემდეგი წელი არის არჩევნების წელი. Zogodat vicit sarčevno celi, sarčevno kampanie bi rogori aholme sakartveloshi, magram ras isuruebda Temur Tkonia rogorc biznesmeni, rogorc mokalake, ris mosmenas rogorc opozicioni partiebisgan, ise martvoli partiisgan, romsats unda mesame vaditats darches khelisuplebashi, ra unda gvitkhra. Tela bunebrivia ro khelisuplebas unda mesame vadit, meotkhet, mekhutet, arevnari tus uar samaz. Es chveulebrivi ambavia rom khelisupeli romelmats moergo uçqetat ra ra ari ak gasagviri araferi ari a gasagviri araferi misro survili aks ak meore momentia ro is problemebi rats ges kveqanashi arsebobs a tvat polarizatsia rom ari eseti zlieri kho a polarizatsiis martva unda shezlus khelisuplebam da ara meda shen ხელისუფლება უნდა შეპოვლერ ეს არის მნიშვნელოვანი თემა. უმნიშვნელოვანი თემა პოლარიზაცია და როდესაც და მაგალითი დეპოლარიზაციის. დეპოლარიზ მაგალითი უნდა მისცეს ხელისუფლება. დეპოლარიზაციის მაგალითი ხელისუფლება, აი მაგალითად შოულებრივი მომენტი. შოულებრივი მომენტი ძალიან პრიმიტიული. თქვათ კრიტიკულ ტელევიზიებში არ დადიან. თქო სიტყვაზე ხო ინდორეთ. იარო საქმიანად კრიტიკულს, მათ შორის BMG-ზეც არ დადეთ. არ და იარო, აი თქვა გადადგა ნაბიჯი, რა და აი თქვა და დეპოლარიზაციის ერთ-ერთი თემა იყოს, რომ უფრო მეტად გქონდეთ კონტაქტი იმ საზოგადოების იმ ნაწილთან, რომელიც კრიტიკულად უყურებთ მათ მოღვაწეობას, პოლიტიკურ მოღვაწეობას და დაუმტკიცონ, რომ ისინი მართლები არიან იმ კრიტიკული ნაწილის წინაშე, რომლებიც არ ემხრომიან რაღაცას. იმ მარტო თავის ამომრჩეველზე კი არ იმუშაოს სისტემატიურად, იმუშაოს სხვა ამომრჩეველზეც. და უნდა უთხრას, რომ თქვენ მეგობრებო, მე ჩემ ხარეს ვარ ახალ, არ ახარ მართალი. იყავი ჩემ ხარეს ამის გამო. იმიტომ რომ თუ ჩვენ შევაგროვეთ ხრების ის ნაწილი, ხმების ის ნაწილი, რომელიც უზრუნველყოფს შენ მუდმივ იმას რა ქვია, ხელისუფლებაში ყოფნას, ეს იმას არნიშნავს, რომ მეორე ნაწილი შენი მტერია. რა თქმა უნდა. არ ნიშნავს ამას, მეგობრებო, მეორე ნაწილს გააჩნიოს სხვა აზრი, ის აზრის გაუთვალისწინებლობა იწვევს პოლარიზაციას. ის აზრი შეიძლება უფრო საღი აზრია, ვიდრე შენი. და ქვეყანა შეიძლება ეს აზრი უფრო გამოადგეს განვითარებისათვის. ამდა მომავალ არჩევნებზე რომ მკითხე, მე არაზოს არ მათ შორის ვიგულისხმე, როგორი უნდა იყოს საარჩევნო კამპანია. საარჩევნო კამპანია უნდა იყოს. ასე უნდა კონცენტრირდეს. რა თქმა უნდა, ის რომ ეხლა ქიშპოვა მიდის ერთმანეთსაც ნორმალურია. მაგრამ ქიშპოვასაც აქ რაღაც დიპლომატიური წესები. არ უნდა იყოს ჩხუბში, არ უნდა იყოს დაბრალებებს. დაბრალებაც მოსულა. უცხო მას რო უყურე თქვა საარჩევნო კამპანიას, მე რაღაც მაგრამ რაღაცას ზღარი არსებობს, რომლის გადალახვაც შეურაცხყოფაზე არ უნდა იყოს გადალახვა. მინიმუმ სისხლიანი ბანერების ნახვა მე პირადად როგორც მოქალაქე არ მსურს ქალაქში. არა, ეს არის ევროპული ქალაქია. ხო, სისხლიანი ბანერები არის კულტურა, საარჩევნო კომპანიის კულტურა. შეიძლება სისხლიან ბანერებმა გამარჯვებინოს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ შენ გამარჯვე. მაგრამ შენ გამარჯვე. ნახოთ როგორც მოქალაქეს მე როგორც მოქალაქეს ძალიან მაინტერესებს, ძალიან მაინტერესებს, აბსოლუტურად ყველას უნდა ინტერესებდეს, ძირითადად ოპოზიციურ ნაწილში ჭკვიანი ადამიანები რა როლს ითამაშებენ ქვეყნის განვითარებაზე. ხო, ამბობენ რომ ჩვენც მაგრებიო თუ. ამიტომ კოალიციური არიან მაგრები, რას ფიქრობს თემურ წყალი? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მაშინ რატომ ვერ ახერხებენ რაღაც თავის ვერ ახერხებენ ის რა აი ეს არის ძალიან საინტერესო. ხალხებიც ადასტურებს, რომ მათ არ აქვთ მხარდაჭერა და დღეს უმრავლესობა მოქალაქეების არის გადაუწყვეტელი, ხო, რომ არჩევნები იყოს. აი თქვენ იცით ვის მისცემდით ხმას? რა თქმა უნდა. იცით? მე არ ჯერჯერობით. მე რამოდენიმე ყავს არჩეული, იქიდან ვარჩევ ახლა რაღაცებს კიდე დრო მაქვს კიდე და გადაუწყვეტელი ადამიანის ნაწილი რომელიც არის, გადაუწყვეტელი ნაწილი რომელიც არის არჩევნების არ უნდა იყოს გადაუწყვეტელი, თქვა სიტყვა გადაუწყვეტი კი რომ დავარქვა,
შეიძლება დაფიქრებული უფრო, შეიძლება ის გადაოცი უფრო ვერს ფიქრობს, ვინც გადაწყვეტილება მიიღო, შეიძლება ის უფრო ცდება. Რელოდები რას შემომთავაზებს ის ნაწილი გადაუწყვეტილი რომელიც არის ჩემს უფრო საინტერესო უფრო მაგარი ტიპები არიან. ვერ ფიქრობენ და უფრო სწორ ანალიზის საფუძველზე მიიღეს სწორ გადაწყვეტილება. ამიტომ მე როგორც მოქალაქე რომ მკითხე, მე კოალიციური აზროვნების მომხრე ვარ საერთოდ. იმიტომ რომ რა არის ხო კოალიცია? ჩვეული ოჯახის კოალიციაა. ჩვეულები ოჯახი არის კოალიცია, შვილ სხვა აზრი აქვს, მეუღლე სხვა აზრი აქვს. შვილიშვილ სხვა აზრი აქვს, მაგრამ ესე იმას არნიშნავს ერთმანეთს უთხავენ. კონსესუსამდე მიდიან. მე ერთი ოჯახია და მიდიან იმ მომენტში რომ ოჯახი იყოს ბედნიერი და ჯამთელი და გახარებული. ამ კამათში მიდის ეს ყველაფერი, მაგრამ სად არის ყველა ეს ცუდი მომენტი? როდესაც ერთი უფროსია ოჯახში და ყველას განაგებდა ეშინა სიმართლის თქმა. ხო? საშინელებაა. სახელმწიფოც ესეა. სახელმწიფოც ეგრეა, რომ დავუბრუნდეთ ისე თქვენ ხართ ბიზნესმენი, რომელმაც ფურცელზე ხელით დაწერილი წერილით შემოიყვანა კოკა-კოლა ქვეყანაშიო 90-იან წლებში. მე სასწაულების ჯერავს. ჩემი კითხვა არის, დღეს რომ შემოგყავდეთ საქართველოში კოკა-კოლა ან მაკდონალდს, დღეს რომ ცდილობდეთ, რა სითამამეს, როგორ თავდაჯერებულობას შეგძენდათ ის, რომ დღეს საქართველო არის ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანა? ჩემი კითხვა მოქმედ ბიზნესებს დღეს, დამწყებებს თუ შედარებით, ვთქვათ, გაძლიერებულებს, რა უპირატესობას, რა კონკურენტულ უპირატესობას მატებს ეს სტატუსი და როგორ უნდა გამოვიყენოთ? იცით როგორ არის, აი ერთი ორი დღის უკან ჩვენთან ერთი ძალიან საინტერესო კონსულტანტი ყოფს იტალიელი, რომელიც ჩამოდის და ჩვენ ტექნოლოგიურ ხაზებს ამოწვევს და რა. რო ჩამოვიდა თქვა, რომ რა კარგია, რომ გახდით ევროკავშირის მომავალი წევრი, ესე თქვა, მომავალი წევრი, რა კარგია და სტატუსი გაქვთ და ლუკა ქვია, რატო მიაქცია მას ყურადღება, იმიტომ 10 წელი დადიხარ, არაფერი გაგჭირვებია მეთქი და რაღაცა სხვა გზნობით იყურებ თუ სხვა თვალით შემოგხედეს, თანაბარ პირობებში ვდგებით უკვე, უკვე ჩვენ განვიხილებით უკვე მათი ნაწილი, მიხვდით? აი იმიტომ რომ საზღვრები რახან ევროპაში ქვეყნებში გაიხსნა, ყველა გახდა თანაბარი. არავინ არ არის ერთი მეორეზე პრიორიტეტული, არავინ არ არის. ყველას აქვს თანაბარი პირობები, თანაბარი ხელმისაწვდომობა ტექნოლოგიებზე, ფინანსებზე, ცოდნაზე, უსაფრთხოებაზე, სასამართლო სისტემაზე. და ამიტომ ეს დამწყები ბიზნესმენები კი არა, საერთოდ თუ ბიზნესმენები, რა თქმა უნდა საქართველოში ძალიან ნიჭიერი ბევრი ბიზნესმენი არსებობს. თუ ბიზნესმენები მოერგებიან და აუცილებლად უნდა მოერგონ იმ თანამედროვე მენტალიტეტს და არა სახელმწიფო მოხელეებს, იმიტომ რომ არსებობს, რომ ჩვენ მაინც ცოტა ისე როგორ გადავა, ჩვენ მაინც სულ ფიქრობთ, ჩვენ ვართ საბჭოთა ქართველები. ხო, აი ეს ვერ ვიცილებთ რა, შეიძლება ამან მოგაცილოს. მგონი მოვიცილოთ მალე, აი უკვე ვართ წევრობის კანდიდატი. უნდა გადავლახოთ, იმიტომ რომ პოსტსაბჭოთა. როგორ არის, ცირო ბიზნესმენებმა უნდა შექმნან ქვეყანა. ბიზნესმენებმა უნდა შექმნან ქვეყანა, ბიზნესმენებმა შექმნან გარემო და არა მთავრობებმა შექმნან ბიზნესმენები. არ შეიძლება მთავრობა ქმნიდეს ბიზნესმენს. დღეს როგორ არის? დღეს მე ვფიქრობ, რომ და რაღაც დაახლოებით 70%, 70 შეიძლება გადავაჭარბე, მაგრამ დიდი რაოდენობა ბიზნესის არის კომბინაცია რა. კომბინაცია ინტერესო, იმიტომ რომ არის ბიზნესმენები, რომლებიც რა თქმა ნიჭიერები არიან, მაგრამ მაინც თავისი გზა იმისი, რა ქვია, წარმატების გზას უფრო რაღაც მორგებაზეც აქვს ორიენტაცია, რომელიც მე არ მიყვარს ეგ ამბობ. თვითყოფადი უნდა იყოს. შეიძლება ფრთხილობენ კიდე, ციციან რა, როგორ ქვეყანაში აკეთებენ ბიზნესს. შეიძლება უფრო აუცილებელი ეგ არ ვიცი, მე მაგას ის არ მაქვს, იმიტომ რომ ბევრი მომენტები გვაქვს ჩვენ განვითარებაზე, ბიუროკრატიაზე, ჩვენ კომპანიებს, რომელსაც მე რო ვატყობ, რა თქმა უნდა, ვახცევთ,
Magra mere chiar analizul va câte, doi copii chiar a câte, ce nu ne-l are, coalaz. Oare ce întreba și businessul ganitare de certa de tigza are sori urtier toba, im sisteme tân, romeli sistema s-a hersut pe cel sublus ganitare tot. Dar im sistema și ro mochde, auzile belia, sustat isc anul de blobitit schoro, sustat imc anul nebitit schoro, e sarari, șezgudva. Sari cultura, esira, când nu devine scorup, ce ni partniori. Așa e, vaște scorup, etic, anulit, vei ure, când nu da, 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 Magram care mă unde ai cost extraedi, ar unde ai cost privilegiului sistemului, unde ai cost privilegia, unde ai cost cuada disciplină, dat șroma, dar are urtiertoba. Imitorul politicului tematul gada o hedaut, și în mi-ar încoar situa movedi politica și. Are ce am zis catastrofa, am astru, uiți, mensare, movedi politica și are catastrofa. Nu știu la moșie de politică, știu la etcă ne visau le politica, ne visi politica. Cum să cartușii ubrăud martla modia, da cum să fie la bobena. Tu ara cargamu vidat, avar businessi. Este tip temat smes mișcune da, ai rogat sud muzica s-a rămas smes da, cuși sudat ghes mi da, fizia de vire, rogat aspect avedi, movedi, egre sadari, egre arxdeba, ce visau le, visau le, sodna mi vige, isro ragața și armate bulu iknevi. Am drus pretenzii de ne barucă și încă ca Marto. Toată, sare politic urat Marto. Și el economic urat. Economic Marto scoate ma, politicul Marto scoate ma. Și el avea argi economisti, zilieri economisti, zilieri beure, a gata spre proces. Politicul Marto ține, politicul sonda. Algo, dialogii sonda, urtiertobi sonda, da, aici, romeri, ertigit, crezi. Șoulea mea mea deși razem să urut cu elamit, să mă urut, asta urut, n-am temat. Bolo urțelie, argi zărda, guacus, urnișnați, condăț, el stavroba, 7% i-a zărdas. Elis, tunța, șemdegiț, le vistui su cu brundebi, tai pandemia mdeli, periodist temp, se saris 8-5% is parglip, și asetia prognozebi. Ce mi-a kitua, zvel interviu, skitul, abdit, cu însă, asta, ertet interviu și am bob, cent zemona dire adamiani, dolar, su era zdrus, verișo. Verișo, ești ca mulți cu. Tavroba se ce izleba unda, arom, isel conde, sornișne, economic, urizrda, magram, Isu curepsro, eha es periodi morcha, da zirita da dvicit, ramat sa se tkot da busta. Se termini lo gamovica no economicul izrda, da eha im zolebu režim ze gadav divart. Ai biznesi rogor u curepsi holme, adam tavrubam rogor unda shehedos, ai ornișna, ca i dvebi gindat, ca i dvebi izrda ornișna. Ai rogor ikce, bit, adam tavruba rogor unda ikce odesrom, upro magali economicul izrda kondesrom, Tocmai două tirați și cu neba, upro met adamian ze gadanat. Ai magalitat. Rodizat sau broben. Roce, guac, srda, da, asta e clever, acas procent. Ati procent. Mișul obarac, erti, ati, tutmen, mișul obarac. Unde asta rizgamu muhtez? Ce oare ce rizgamu muhtez? Cueni, sorry, politicism, tavroba, e să găubne bădă, e să arisim șuidu. Nu, vete ahme, biro, da vete ahme, cueni, sorry, politicism. E clar, am ra, aris e sorry, politica. Ai rizgam, Gegma susa haudet, lidan, samtlian, se cale ceva, otxtlian, gegma, samtlian, gegma, gegma, mizan, ufostor, gegma, saruzi, mizan, mizan. Rom kithon, ai cum, es mizan, ro da uisahe, rari sabuzulian biznis. Ai vis, harge, șemizile, gavizardo. Horis harge. Una da sa halo, aici e codna, da gaz procentit. Am cardar, șeit soare, ragați, s-a gătat sistemul, ragați procentit. Deci, ei, șvenii politicuri, canțhadeva, es, mi s-a rebia, magram,
შეიძლება თქვათ რა არის, აი დავხოთ პუნქტებად, რომელი პუნქტმა რა ზრდა გამოიწვია. რა თქმა უნდა. ჩემი ერთ-ერთი ყველაზე ხშირად დასმული კითხვა ეს არის ხოლმე მთავრობის ეკონომიკური გუნდის მიმართ. რანაირად მოახერხეთ ორნიშნა ეკონომიკური ზრდა, შემდეგი წლები რატო ვერ ვახერხებთ მაგალითად? ხო, გასაგებია რომ ბეტანხმები ყველაფერში ორნიშნა, ათნიშნა პრობლემა არ არის მაგისი, მაგრამ უნდა გვითხრას ორნიშნა ზრდა ან ნიშნობა რა პროცენტ ზრდის, რის ხარჯზე მოხდა ეს? რის ხარჯზე? მარტო პოლიტიკური გადაწყვეტილების ხარჯი, ეს არის მშრალი განცხადება. ომი არ არის ქვეყანაში და მშვიდობა არისო. მე რა, რამდენი ქვეყანაა, როდესაც ომი არ არის და თქვა და ეკონომიკური ზრდა არ ხდება რა. რატო გონიათ, რომ მშვიდობიანი მშვიდობიან ქვეყანაში აუცილებლად ორნიშნული ცვლილების ზრდა უნდა იყოს? ეს მარტო მშვიდობა, თუ მარტო მშვიდობა არაფერი გავაკეთებს. საფუძველი რომ ორნიშნა გაიზარდოს ორნიშნა, თქო ეკონომიკური და ესაც მისაღები, როგორც უნდა დამიმტკიცო, რომ მხოლოდ მშვიდობით შეიძლება ზრდა. როგორც ფიქრობ, მთავრობას არ უნდა იმის თქმა, რომ რეალურად არერთი დასკვნები წაგვიკითხავს ანგარიშები, რომ მაინც მთავარი ფაქტორია მაღალი ეკონომიკური ზრდის იყო რუსული კაპიტალის შემოდინება ქვეყანაში, მიგრანტები და ეს სამწუხარო ომი რუსეთ-უკრაინის აღმოჩნდა ჩვენთვის დადებითი შოკი, ხომ? შეიძლება თქვენ გაყიდვებზეც აისახა, იმიტომ რომ იმდენი უცხოელი რუსი თუ ბელარუსი თუ უკრაინელი შემოვიდა, ის მაკდონალდსშიც დადიოდა, კოკა-კოლასაც სვამდა და ამან მოქცა ეს ყველა. სიმართლე რომ ვთქვა, ეგაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, იმიტომ რომ მეორე მსოფლიო ომის დროს, მაგალითი რა იყო, მეორე მსოფლიო ომის დროს შვეიცარიაში წავიდა მთელი მსოფლიოს კაპიტალი. იმიტომ რომ შვიდობიანი ქვეყანა იყო და რომ მოხდა. მშობლიური მაგალითია. ეს არ არის სენსაციური სურპრიზი, ვთქვათ, რომ ქვეყანაში შემოვიდა რუსი მიგრანტები. ეს იყო რუსი მიგრანტები, რომლებიც ბევრი გაექცა სიტუაციას. ძალიან მცირე რაოდენობა არ ეთანხმება, ძალიან მცირე უმნიშვნელო არ ეთანხმება იმ პოლიტიკას. მე არ ამჯერებს მაგის, მაგრამ ჩავთვალოთ და ჩამოვიდეს და მერე რა მოხდეს. ეს არ არის ამით არ შეიძლება აპელირება, რომ ჩვენ რაღაცა განსაკუთრებული მოხდა. ჩვეულებრივი ისტორიული მომენტია, რომ ერთ ქვეყანაში ომია, მეორე ქვეყანაში მიგრანტების რაოდენობა იზრდება მეზობელში. ეს არ არის სურპრიზი, ეს არ არის საქართველოს დამსახურება. ეს დაეხმარა ეკონომიკურ ზრდასაც, ამ ყველაზე ფაქტორი ეს იყო. ეს ეკონომიკურ ზრდას კი არ დაეხმარა, ეს დაეხმარა შემოსავლების ზრდას. შემოსავლების ზრდას შემოვიდა ფული, რომელიც საქართველოში არ არსებობდა ეკონომიური მუშაობის შედეგად. ეს შემოვიდა ადამიანი, რომელიც გადაიხადა, შეიტანა ბავში ფული და დაიწყო, თქვათ, მოხმარება იმ პროდუქტების. მოხმარებაც ნაწილია ეკონომიკური ზრდის ასევე. ხო, ერთ-ერთი ნაწილია, ხო. აქ არაშენებულ ახალი ქარხნები, აქ არაშენებულ ახალი სამუშაო ადგილები შეიძლება შეიქმნა, მაგრამ ისე. როგორი ზრდა იყო აი ჯამში თქვენ, როგორ აღწერდით ამას? ალბათ ეს ამიტომაც, არა, მე მესმის რომ თუნდაც ორი წელი ზედიზედ ორნიშნა ეკონომიკური ზრდა არ არის საკმარისი იმისთვის, რომ მაგალითად NDA-ის გამოკვლევებში მოქალაქეების უმრავლესობამ არ თქვას, რომ მათი სამი ძირითადი პრობლემა ეს არის სიღარიბე, უმუშევრობა და მაღალი ფასები, მაგრამ ეს ზრდა იყო ის ზრდა, რომელსაც შეძლო ხელი შეეწყო. ეს შეიძლება სამუშაო ადგილების შეიქმნა, მაგრამ ის სიღარიბე ლალის გამყარდა. ლალის გამყარდა, მაგრამ გამყარდა მოქმედი ბიზნესებისათვის. ადამიანებს, რომელსაც ძირითადად თქვა არასპეციალისტები, მომენტი ძალიან რთულია, იმიტომ რომ სპეციალობა არ გააჩნიათ ადამიანებს და იმ ბევრი ადამიანისთვის შესაძლებელი ეს ფულის შემოდინება ის საერთოდ არ იმოქმედა მათ. შეიძლება არ იმოქმედა. და ერთი პერიოდი ინფლაციაც იყო, იმიტომ რომ მოხმარება რო გაიზარდა რაღაც პროდუქტები, იგივე ბინებზე მაგალითად, შეიძლება ამბობდით, ისე გაძურდა ქართველები ვერ ქეობდნენ. და რამდენჯერ რაღაც რაოდენობა ადამიანების, მაგრამ არათანაბარი არათანაბარი ის მოხდა, არათანაბარი რთული მისაღწევია თუ სხვადასხვაშორის, მაგრამ თუ ინდუსტრია მეტნაკლებად თუ ინდუსტრია არ შეიქმნა და დიდი პროდუქტის წარმოება არ გაძლიერდა და მაგის ხარჯზე ადამიანებმა შემოსავლები არ მიიღეს,
Rătco arsevos turistului care ne vizează merit zilita dat turismi tăurăde. Este tu este care ne vizează arsevos. Marși mama încădis, ispanen încădis ormoți ormudate milioane de miani. Magis popune bară. Casa gebia. Nu se vulea mă vorde 6 milioane turisti și mă Ho, turismul ertertii se arga de aghdgas, cu a sectorul pșoris. Eset ertert angarișiv kit xulobdi conflict turistebis xarjze. Gajnia vișe. 6 milioane turisti rășe să trebuie bisare. Radkmal. Radonis ganutereba sau radon radonis ganutereba și ușop sper să ai ramot xovni de bărcim. Im turist, ho ramot xovni de bărcș. Ai radonis. Mosahorubis cirdeba, Radonis sasoro cirdeba, Radonis restorani cirdeba, Radonis are, Adamian Rusari, Chenikova Namzad, Radonis turistul, Radonis turistul Migos. Ai Radonis, Rașe sa zreblubis, Raharishis. E sa tho, tho mi-o omrau, ma tho raudeno bahorgan sa zvaps, economii zdedas, Harishis, Mishlovani, Antenaši. Raunda gavac e tot pro strafi ganuitare bistis. Sodna uda ševizinot profesionaluri. Sodna straf ganuitare bistis. Cineva sodna da disciplina. Da ara situa movedi, da este ragața. Ara arsa da unda mohide, unda da im sa horo muslada, unda e saluda, unda e o profesional. Rasunda da e sos Certi, am făcut anas raunda da strudes, ai orietas odzdasam sraska apolevdit. Oriata sozda sam zgavolendi im ritorica davarkatu, im dialog, rad, trebuie să avem ce facem, ce ar se uși, ce mai disminui mart, zizgis. Ai, es utier, da, pe lispire, bis, utier, da, pe lispire, suol ce s-ar se uși. Sul ar se uși, ar se leva idealul că ane șefne, s-ar zada da, mine, ce mai disminui mart, magram. Gasul a fost un lucru care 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 a fost un Imisianat, amisianat, arunda iqos rom me im televiziashi ar mival, me shen interviu, me verts ar momidgenia iseti, sheileba asakis gamo ekhla, tvat me verts ara var, magram akhalgazda jurnalisti midis politikostan, da politikosi dakhedavs imas mikrofons da, a, me shen interviu sarmo shvilis khela bavshia, simpatiuri bavshia. Sesam tukharo zalyan gashirda. Ara, tsudi eka, eso rom itkhera, eso moy Nu știu cum să variut, nu știu cum să interviu. Dar nu știu interviu, sunt aragac. Da, mi se mi se pasuhi aragac, tore. Nu mă știu, da, așa. Ce e treaba, ce e treaba? Mi tu metes, mă știu, da, v-am bob holme, socialul Xelșit, rodisat har, sa ham ti pomohele, ministri, ministri. Valdebuli, valdebuli. Valdebuli. Ce mi dah mare, mi te angariși ce apară. Valdebuli, valdebuli, generic, culturul, ia da mine, tu mă mousmine, da? Da, problema, da. Orite să uți dau otx rogor, miul ăți audit, sa cartulos. BMG dan. BMG-s mobilul sonda, în domeniul ce mi-a arătat eu lebrii sapati în semul profesional în ușau, pe problema uzarmazar și omaz de ven, șelebes economica și se ar chance, magra mai în chance. Pentru economica arbitrar de ba, am informații zgareșe, sau obrebis gareșe, arbitrar de vamas, sau și motivația cu șoile de lume, zaritleba. Cele o finanțură, zaritleba, de smagram. Aga sistemul și obos marketing e tema, dar artul de asta trele este medias, rolis, matematicul artul de asta trele, magram, tu în mine vamas, ceauș de bada datul este. Mihal Mihtebarov, zogia tu șoile de carcana de didrul stamașov, se vor uita în tare baze, e scufe pe vidre, ce îngonia, ho? Ჩვენ 2024 წელს მისალოცზე ავიძახით. Ჩვენ გვაქვს ჩვენ და ვისურვოთ რომ ცხაპოთ შევასრულოთ.
ხაბარი. მისალოცი არ ვიდა, ჩვენ გვაქვს ვალდებულება. ჩვენი ქვეყნის წინაშე რომ სიტყვა შევასრულოთ, უნდა შევასრულოთ. უნდა სიტყვა მოდი დავანებო თავი ვაიძულოთ არა. Unda, თვითონაც უნდა იცოდნენ, რომ ეს უნდა შესრულდეს. Და არავითარ შემთხვევაში, ეს არ უნდა იყოს დამადლებული. Ეს არის ვალდებულება. Და არც სატრაბახოა სხვათა შორის. ვალდებულება სატრაბახო არ არის. Ვალდებულება არის ვალდებულება. Რო დაამთავრე ვალდებულება, მე წადი ერთი კათხა ცივილუდი დალია და ამე დამთავრდა შენი იმდროინდელი სამუშაო დღე. არავითარი მადლობა, ბატონო. ან ცივილუდი. არავითარი არავით არის მადლობა და ეს არ არის საჭირო. არის ვალდებულება, მოვალეობა. ჩვენ ერთმანეთთან საუბრობთ და რაღაც ჩვენ საქმეს ვაკეთებთ. მადლობას ყველაზე ხარ ხდება. შენ შენ საქმე მე ჩემი საქმე ვაკეთე და დავიშალეთ. ესე იგი ეს 9 პუნქტი არის ვალდებულება ქვეყნის წინაშე, აუცილებლობა და უნდა შესრულდეს. არავით არის მადლობა, არავით არის დამსახურება, ეს არის ჩვეულებრივი ამბავია. ეს ჩვენ გჭირდება. ჩვენ ქვეყანას გჭირდება, ბატონო. ევროპას სულ არ გჭირდება. ჩვენ გჭირდება იმ პუნქტების შესრულება, რომ გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე. Და შემდეგ ეტაპი არის ურთულესი. Და ხალხი ხშირად საუბრობენ, ჩვენ უფრო ადრე შევასრულებთ, ვიდრე დათქმული დროა. ვერ შეასრულებთ, მეგობრებო, იმიტომ რომ ევროკავშირმა გამოაცხადა, რომ კარები იღება 50 წელს, მანამდე არ გაიღება. ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. თქვენს მადლობა. იმიტომ რომ 2030-ში დასტილი მაქვს მე და შენი ინტერვიუებით ისინი კარგად მიდის ხოლმე. მართლა. კი. წარმატებული 2024 თქვენ და 2025-ში. წარმატებულია ვალდებულების შესრულება. კი. ეს დავანებოთ ის ბოლოსებს წარმატებას გისურვებ, ჯანმრთელობას გისურვებ, ამა კარგათი არა. ჩვენ გჭირდება უნდა შესრულდეს ის ვალდებულება, რაც ჩვენ ვაგისრია ყოველ მისის გარეშე. 2024-ში მაშინ დავითვალოთ 9 პუნქტი როგორ შევასრულეთ და 2025-ში უნდა შევასრულოთ და 2025-ში უკვე კანდიდატი ქვეყნის სტატუსი. უნდა თქვა, რომ უნდა შესრულდეს. მადლობა. და არავითარ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, გაწერილი გვაქვს, არაფერი არ იცით. აბსოლუტურად, ჩვენს არ გვაინტერესებს, ჩვენ გვაინტერესებს პერიოდულად პუნქტების გარშემო ვიღაცა უნდა გავიკეთოს რეპორტი, ესე ვთქვა, რომ აი ეს პუნქტი გაკეთე, ეს პუნქტი არ გაკეთე. ჩვეულებრივი ამბავი, ჩვეულებრივი საუბრები და პოლარიზაციას დაანებონ თავი. არანაირი რამდენი შევასრულე და რამდენი არა. რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო.